მიუხედავად იმისა, რომ ქართულ-აფხაზური კონფლიქტი ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული საკითხი არის ქართულ საზოგადოებაში, დღის წესრიგში წინ უფრო წამოწეულია სოციალური პრობლემები. ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ უშუალოდ კონფლიქტის ესკალაციის ფაზა საკმაოდ დიდი ხნის წინ მოხდა. ახალი თაობა უშუალოდ არ შესწრებია ამ დაძაბულ სიტუაციას და შესაბამისად მათი დამოკიდებულებები გადმოცემული ისტორიებით არის ჩამოყალიბებული. თუმცა მეორე მხრივ ეს შეიძლება საშიშიც იყოს, იმიტომ რომ ერთგვარად შეგუების მდგომარეობაში ვართ და ჩემი აზრით ეს არის პრობლემა. თან ამასთან ერთად ეს კარგი არის იმ მხრივ, რომ უკვე არ არსებობს ისეთი დაძაბული მდგომარეობა და არის ხელსაყრელი პირობა დიალოგის პროცესში რაღაცეების გადაწყვეტისათვის. ჩემს შემთხვევაში, მეც არ მქონდა დიდი ინტერესი ამ საკითხის მიმართ, ალბათ იმიტომ, რომ ბევრი არაფერი ვიცოდი ამის შესახებ. და მგონია, რომ გარკვეულწილად ეს ცოდნაც ახდენს გავლენას ინტერესის ჩამოყალიბებაზე და ასევე მგონია, რომ როდესაც რაღაცები არ ვიცით, ჩვენ ამ ინფორმაციას ვავსებთ ან რაღაცა არაზუსტი ინფორმაციით, ყურმოყრული ინფორმაციით და რაღაც ჩვენი წარმოდგენებით და შეიძლება რაღაც არასწორი დამოკიდებულებები შეგვექმნას ერთმანეთის მიმართ. და მგონია, რომ ეს არასწორი დამოკიდებულებები შეიძლება იყოს მიზეზი იმისა, რომ ჩვენ შორის მანძილი გაიზარდოს. აფხაზებთან ურთიერთობა და მათთან ერთად ისტორიების მოსმენა უშუალოდ პირველ წყაროებიდან ძალიან დამეხმარა იმის გააზრებაში, რომ უკვე მე გადმოცემული ისტორიებიდან კი არ ვიღებ რაღაც ინფორმაციას, არამედ ვეცნობი პირველ წყაროებს და ჩემს დამოკიდებულებებს ვიქმნი, რომელიც მე უკვე უფრო მეხმარება სხვა მიმართულებით წავიყვანო, თუნდაც დიალოგი მეორე მხარესთან. მეც იმიტომ მომწონს ეს პროცესი, რომ უშუალოდ ვუსმენთ იმ ადამიანების ისტორიებს, რომლებიც ამ 90-იანების პროცესებს უშუალოდ შეეცდნენ. და რაღაცნაირად ამ ადამიანების მოსმენა, მათი ისტორიების გაზიარება, მათი გამოცდილების გაზიარება დამეხმარა, რომ უფრო გარდა იმისა, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივიღე ამ საკითხებზე, ასევე მეტი ემპათია გამიჩნდა მათ მიმართ, მეტი თანაგანცდა გამიჩნდა მათ მიმართ და ეს იმას არ ნიშნავს, რომ შეიძლება ვითანხმებოდა ყველას. შეიძლება არ ვითანხმებოდა, თუმცა მისმოდეს მათი. და მგონია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვესმოდეს ერთმანეთის. კი და თან სწორედ ეს არის, რომ მიუხედავად ბევრი განსხვავებული პოზიციებისა და მიუხედავად იმისა, რომ ეს მდგომარეობა და კონფლიქტი საკმაოდ ბევრ სხვადასხვა პოზიციებს მოიცავს, მაინც არის შესაძლებელი საერთო ინტერესების გამოკვეთა და ზუსტად ეს პროცესი ამას მანახებს მე პირადად, რომ ყველა მდგომარეობაში და ყველა სიტუაციაში არის შესაძლებელი საერთო საჭიროებებზე საუბარი და იმ საკითხების გადაწყვეტა, რომელიც პირველ რიგში უნდა იქნეს გათვალისწინებული.